Siketesa da boroteba shoris archevani unda gaketses amozodeba Shevanadzis periodis odiozuri figura Vajalort Kipanidze aketebs uzraobis khanis kidev erti sakhebi Dzinavanishvilis gverdit dgas da kartul mosakhleobas kommunistori patosit mozghuravs. Min shekriba Ivanishuma tavis gunchi da rogor unda daabrunos otsnebis oligarkma tsarsuli amas rusudan jikhia gaagvaxsenebs. Dadga dro daubrunot sakartvelos tsarsuli წარსულის დაბრუნების კიდევ ერთი მცდელობა ივანიშვილს გვერდში უდგას და ზურგს უმაგრებს. ვაჟა ლორთქიფანიძე მეოცნებეთ დღეს საგანელიძე მარაღიარა. ვაჟა ლორთქიფანიძე თუ ირიცხება თქვენს რიგებში გუშინელში ყოფნა? არა, მინდა გითხრათ თუ არ ირიცხება. ირაკლი ალასანიამ ლორთქიფანიძის ნაცვლად პრეზიდენტზე ისაუბრა. პრეზიდენტის გამონათქვამები რომელიც აბსოლუტურად არა საპრეზიდენტოა, რომელიც კიდევ ერთხელ ყობს და ხლიჩავს საზოგადოებას მის მომხრეებად და მოწინააღმდეგეებად. პრეზიდენტმა თქვა: გუშინ თუ გუშინ და ყოფილა ვაჟა ლორთქიფანიძე. დიდი ანტიკორუფციონერი და დიდი მოამაგე საქართველოს. ჩოულებრი კორუმპირებული ქურდ ბაცაცა. არც კი არის კომენტარის ღირსი. სინამდვილეში კომენტარის ღირსად ალასანიამ დღეს მედია არ ჩათვალა. არის თუ არა სიხელენი გუნდის წესკოს მიმართეს ბატონო. თქვენი გუნდი პრეზიდენტის მსგავსად ყოველას ვინც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრა უნდა ახსოვდეს შევარდნაძის უძრაობის ხანა და ვაჟა ლორთქიფანიძე ცეკას მდივანი ბაბუს მთავრობის წევრი და ყოფილი ელჩი რუსეთში. ლორთქიფანიძე თბილისის მერი, ლორთქიფანიძე მთავრობის თავმჯდომარე. მოკლედ, ლორთქიფანიძე ყველგან და ყოველთვის, სადაც ბნელი საქართველოა და იმ საქართველოში მის მიერ ნაკეთების საქმე უმადურმა ხალხმა დღემდე ვერ დაინახა. ეს ხალხი ლორთქიფანიძის მთავრობას ასე ემადლიერებოდა. ვირაზე მეტია შუქი არ არის. დავიღალეთ გალბატონო, ჩვენა ვარ ზანგები. ჩვენა ვარ ტუტუცები, ზანგები, გიჟები, ტყეში ვცხოვრობ ჩვენ. უკვე აი აქ მოვიდა აქაც. ლორთქიფანიძეს არაფერი ახსოვს, ხალხს კი ყველაფერი. მილიონებით გარღვეული ბიუჯეტი სიტყვა სეკვესტრი, რომელიც ბიუჯეტის სინონიმად იქცა. ჩაბნელებული საქართველო და დასამარებული უფლებები. არ ახსოვს ბიზნესს. რა ეხსომება? მაშინ ივანიშვილი რუსეთში დიდ ფულს აკეთებდა. არ ახსოვს თავად ლორთქიფანიძეს. რა ეხსომება? ის საკუთარ ქვეყანაში, საკუთარი ხალხის ხარჯზე დიდ ფულს აკეთებდა. რა თქმა უნდა, მე მას დღეს აბსოლუტურად კაფეოთ უჭერ ხარს და ვთვლი, რომ ეს ძალიან სერიოზული პოლიტიკური ფიგურაა. რაღა უნდა უთხრა, რა მშვიდები დავდივართ, მეტი რა უნდა უთხრა. იმზები გასუქდნენ ჩვენ კიდე მშვიდებია. დადგა დრო დაუბრუნოთ საქართველოს წარსული. დაუბრუნოთ საქართველოს წარსული. დაუბრუნოთ საქართველოს წარსული. დაუბრუნოთ საქართველოს წარსული. გზა შევარდნაძის სასახლიდან ბიძინას შუშის სასახლემდე ლორთქიფანიძესთან ერთად ბევრმა გაიარა. სიას რომ გავყვეთ ვინც ბიძინამ იყიდა, ბევრს ვიპოვით ვინც იყო დრო ამბობდნენ ქვეყანა გაყიდაო. შევარდნაძის მთავრობის ფინანსთა მინისტრი ბურჯანაძისა და ნოღაიდელ პარტია გამოცვლილი ნოდარ ხადური. რვალარიანი და გაუცემელი პენსიების სავიზიტო ბარათი ოთარ ხუფენია. არსულს საექიოში პენსიას ვერ გაუგზავნ. შევარდნაძის საგარეო საქმეთა მინისტრი და უშიშროების საბჭოს მდივანი ივანიშვილის საახალწლო პრემიის ლაურეატი თედო ჯაფარიძეა. ივანიშვილთან ჩნდებიან და ქრებიან რაგატკით მტრის მომგერიებელი შევარდნაძის მინისტრები და გენერლები, რომელთა სახელებსაც პანკისი, ამბოხებული ჯარი და ფეხშიშველი სამხედროები უკავშირდება. ჯარისკაცო ვარავთ 100 გრამს ყოველდღიურად. შევარდნაძის ხანის არა, თუმცა მასავით პოლიტიკურ სანაგვეზე აღმოჩენილი პოლიტიკოსები, რომლებიც ჩახტოვნა ვიყო ცუდ ხასიათზე. კარგ ხასიათზე ივანიშვილის ფულმა დააყენა, თუმცა საარჩევნო ყუთში ფულის კუპიურები კი არა, საარჩევნო ბიულეტენები იყრება. წიწილებსა და საარჩევნო ხმებს ხომ შემოდგომას დაითვლიან.